ეს არის სასწაული, რომელიც არის ქართველი ადამიანის ავტოპორტრეტი. მართლაც ავტოპორტრეტია ადამიანისა, რომელსაც ძალუც მოახდინოს სულიერებასთან შერწყმა მიწიური მადლისა, რომლითაც ადამიანებს ჩაუნერგავ რწმენას, დაანახებ ჭეშმარიტ გზას, თუ როგორ უნდა იცხოვრო, როგორ უნდა გიყვარდეს მტერი შენი, არც ის უნდა დაივიწყო, მაგრამ ღმერთი არ გასწირავს კაცსა შენგან განაწირსა. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს ეს კიდევ ერთი ტაძრის უთხევის სადიდებლად ღვთისა და პატრის მისაგებად მისა დიდი სამოწამისა დევში საქართველოს გიორგისა. არის ორი ერი ქვეყანაზე. ღვთის ერი და ფარაონის ერი. ამას ოფლის ძალაუფლებით ვინც არის, თვითნებურობით ვინც არის, თავისი პირადი ძალისხმევით და თავისი აზრებით და არის ღვთის ერი, რომელიც ღვთის კურთხევით მოქმედებს. აი ამ ნებითა და წყალობითა იკურთხა ეს ტაძარი. აშენდა. ეს სწრაფად აშენდა, რომ აულოდნელია პირად ჩვენ. ერთი წელიც არ არის, ხო გასული მაგრამ. ჰა? 10 თვეში აშენდა. იგი ეს ხდება, როდესაც ერთიანდება ღვთისნება და ადამიანის ნება. აქ ხალხმა ინება და მოძღვარი გამოუჩნდა. მოძღვარი ეკურთხა და ჩაიყარა საფუძველი. ვინც შეეწია ამ ტაძრის მშენებლობაში. რამასალთ აშენდა, როგორ აშენდა, საიდან მოვიდა, მოსაოცარია, რა? ჩვენ აი ამ სასწაულს შეგვიძლია. მადლობა შეგვიძლია. მადლობა შეესწირავს აქ ყველა შემომავალი ამ ტაძარში, რამე თუ აქ ნათელს იღებს, მინდა ზიარებს მიიღებს, მინდა ლოცვას აღავლენს, ჯვარს დაიწერს და ყველა ამ საიდუმლოსთან ზიარებით ღვთის მადლს მიიღებს. საცხოვნებლად სულისა. ღვთის მადლის გარეშე ცხონება შეუძლებელი არის. როგორც ამბობენ მამები, ეკლესიის გარეთ შეიძლება აკეთო კეთილი საქმეები. ეკლესიის გარეთ შეიძლება ისწავლო წმინდა წერილი. ეკლესიის გარეთ შეიძლება რაღაცა გააკეთო, მაგრამ ეკლესიის გარეთ ცხონება არ არის. მე მინდა დავლოცო ტიტოდი ამ ტაძრისა. ეს ყოველთვის სადღაც ესე იგი საძებნი ხდება. ყველა იცავ და ყველა ვიცი და მერტმა დაუცეს, ბატონი თამაზი თავის ოჯახით. წელს ქალაქ რუსთავში აქტიურად დაიწყო ეკლესიების აშენების პროცესი. როგორც წინა გადაცემებში გაგაცანით, 2001 წლის საფუძველი ჩაეყარა რუსთავის სიონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრის მშენებლობას, რომელიც საუკუნის სასწაულად აკურთხა პატრიარქმა. პარალელურად 2010 წლის მაისში
მე-6 მიკრორაიონის მოსახლეობის თხოვნით გადაწყდა. აშენებულიყო ტაძარი, რომელიც კორპუსსა და კორპუსს შორის შეკრავდა სულიერ ერთობას მოსახლეთა სანუგეშოდ. მე-6 მიკრორაიონის სამეზობლო ერთად შეიკრიბა. ერთსულოვანმა ხალხმა ნიშიდან ტაძრამდე გზა ერთად გაიარა და 2011 წლის გიორგობას ტაძრის კურთხევით შეხვდა. ტაძრის გახსნის ინიციატივა იყო ხალხის მიერ მოსახლეობას მოინდომა ეს ბატონი თამაზი 2010 წელი მაისის თვე იყო რომ მოვძანდა რუსთავში მე-6 მიკრორაიონში ბატონი თამაზი და გაესაუბრა ხალხს და ხალხს უთხოვ რა საჭირო საქმეებია გასაკეთებელი და როგორ და მაშინ იყო გამოითქვა ასეთი აზრი რომ ჯერ იყო იმაზე იყო თქმა რომ რა ჭირდება ხალხს აქ სტადიონი იყო გასაკეთე სტადიონის გააკეთა სტადიონი შეაკეთა შემდეგ იყო მოსახლეობას ფული ქონდა გადასახდელი წყლის მილები იყო გამოსაცვლელი აი ეს ყველა წყლის მილების 30% უნდა გადაეხადა ხალხს მოსახლეობას მაგრამ ბატონმა თამაზი თანადაფინანსება იყო მაგრამ ბატონმა თამაზი თქვა რომ ეს ხარჯის ის 30% ხო ბატონმა თამაზი გადაიხადა თავისი და ყველა 6-ვე კორპუსის წყლის გაკეთდა ბატონმა თამაზის შემდეგ იყო თხოვნა იყო რომ ეკლესია დაწყებული იყო ეკლესია აქ ვერ მოაბით თავი ხალხს დიდი საშუალება არ ქონდა რომ პატარა ნიშა საბუძვლის კი ჩავყავდა მახსოვს ის ხო რო იყო და მე ბატონმა თამაზი პროექტი მაჩვენეთ მომიტანეთო პროექტი რაღაცა და ხოლმე მე მაშინ მივეცი ისეთი ხელით იყო გაკეთებული და ეს პროექტი იყო დამტკიცებული და მოუტანეთ ბატონმა თამაზის და როგორც კი მოუტანეთ რამოდენიმე ესე მაისში ხო იყო აგვისტოს პირველ რიცხვში აგვისტოს პირველ რიცხვში მშენებლები ჩამოვიდნენ და დაიწყო მშენებლობა. ჩვენ ვიყოფებით რუსთავში მე-6 მიკრორაიონში. ეს მე-6 მიკრორაიონი არის აზოტის ქარხნის საერთო საცხოვრებლები იყო. აქ ახალგაზრდობა როდესაც მოიყარეთ და შემდეგ ვისარგებლეთ იმ კარგი ადამიანის ასეთი პიროვნება იყო თამაზი გველუკაშვილი ის დაგვიახლოვდა მოვიდა ჩვენ და მისი სურვილი იყო რა შეგვიძლია გავაკეთოთ და ჩვენ ვთხოვეთ ეკლესიის აშენება ეს იყო 2010 წელი შემდეგ მივედით მამა გაბრიკელთან და მან თავისი ნახაზი თავი აი ფუცელიც არის აი მისი გამოწვევით მისი ნახაზით მისი ყველაფრით გავაკეთეთ შევქმნით ეს ეკლესია და მოსახლეობა მიიღო უდიდესი წვლილი. აი ყველა 6-ვე კორპუსის ხალხმა მიიღო ვის როგორ შეეძლო ფიზიკურადაც თუ შრომითაც ყველა წვლილი აქვს მიღებული და დიდი მადლობელი ვართ ყველასთვის მამა გაბრიკელის კიდევ იმაში რომ მან ნებართვა და აკურთხა და ამ კურთხევაზე ჩვენც ვიყავით და ყველა თითქმის ყველა აგური ყველა ქვა თვითონ ჩვენი დადებულია და ყველაფერში გვაქვს მონაწილეობა მიღებული და თავრობას გვეხმარა და ყველა ჩართული იყო მთელი მოსახლეობა ბატონი თამაზ სხვადასხვა თვითონ მოდის ყველა იმაზე დღესასწაული და თვითონ ესწრება ბატონი თამაზი ამ ეკლესიაში მოდის და აქ ლოცულობს მე-6 მიკრორაიონის მაცხოვრებელი ალექსანდრე გოგოლაძე უზომოა ჩვენი სიხარული და მადლობა ისმეტი განსაკუთრებით ბატონ თამაზ გველუკაშვილს ჩვენ კი ვიცოდით რომ სიტყვის კაცია რასაც დაგვირდა გააკეთა შეუწიოს და ფარავდეს სრულიად საქართველოს წმინდა გიორგის ტაძრის შესახებ პირველი ინიციატივა ვისგანაც იყო ეს იყო ძირითადად მაცხოვრებლები
მე-6 მიკრორაიონის, აი კერძოდ იმ დასახლების კორპუსები ხარ არ მახსოვს. დასახლების მოსახლეობის იდეა იყო და სურვილი იყო, რომ აშენებულ იყო მათ ეზოში პატარა მცირე ეკლესია. წმინდა გიორგის სახელზე. და რა თქმა უნდა მათ მიმართეს ადგილობრივ ეპისკოპოსს, მაშინ იყო მეუფე იოანე გამრეკელი, რომელმაც ლოცვა-კურთხევა მისცა ტაძრის მშენებლობაზე და ამ მოსახლეობის რუდუნებითა და ესეთი სურვილით დაიწყო საფუძველი ჩაეყარა წმინდა გიორგის ეკლესიის მშენებლობას ამ პატარა მცირე სატაძრო კომპლექსს. რაც შეეხება მე გარკვეული ურთიერთობა მანამდეც რამოდენიმე ხნის განმავლობაში მქონდა ქტიტორთან, დამფინანსებელთან, ბატონ თამაზ გოლოკაშვილთან, რომელთანაც საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა როგორც საქმიანი, ასევე პირადი ურთიერთობაც და მისი თხოვნითა და მისი სურვილით მან შემომთავაზა ამ პროექტისა და ამ მშენებლობის ხელმძღვანელობა და მე რა თქმა უნდა სიხარულით დავეთანხმე თუნდაც ესეთი კარგი საქმე როდესაც კეთდება. და ეს დავიწყეთ ამაზე შრომა, პროექტი გაკეთდა საკმაოდ ესეთი დარბაზული ტიპის მცირე ტაძარი არის, ერთნავიანი დარბაზული ტიპის ეკლესია არის, თავისი დამხმარე სათავსებით, რომელიც გულისხმობს იგივე სატრაპეზოს, იგივე სხვადასხვა სათავს, სამრეკლო, შემოიღობა ეს ტერიტორია, რაღაც გარკვეული კომპლექსი შეიქმნა, ჩამოყალიბდა, რომელიც სხვათა შორის პირველად როცა ვანახე იგივე ბატონ თამას როდესაც ვანახე, მან საკმაოდ დიდი სიყვარულით და აღფრთოვანებით მიიღო, ძალიან გაეხარდა, რომ აი კარგი არის, კი ბატონ, აი რასაც მეც მქონდა ჩაფიქრებული და როგორცაც წარმოვიდგენი, ზუსტად ისეთი კომპლექსი გამოდისოდა, ნუ რა თქმა უნდა, მადლიერი იყო საკმაოდ და დავიწყეთ ამ ტაძარზე შრომა, მუშაობა ეტაპობრივად მიდიოდა. რა თქმა უნდა, ბატონი თამაზის მოდიოდა ხოლმე ადგილზე, ნახულობდა, არავით არის არ ყოფილა, რომ არ ეკა ეს ასე მინდა, ისე მინდა, არავით არის, ეს იყო ჩვეულებრივად, როგორც შეწირულობა და როგორც ღვთის სადიდებელი სახლის აშენება, როგორც საჭირო იყო, პროფესიონალს ენდობოდა, მშენებელს ენდობოდა და მისგან არავით არის ესეთი შეფერხება არ ქონია, პირიქით დახმარებისა და ესეთი კეთილი განწყობის მეტი ჩვენი არაფერი არ გვინახავს მისგან და ძალიან ყოფილი იყო თვითონაც. აგრეთვე მამა დიმიტრის ხშირად მოდიოდა გნახულობდა. მამა დიმიტრი დღესდღეობით სიონის წინამძღვარი არის. და ესე ნელ-ნელა აშენდა ახლა ეს ტაძარი, რაც შეეხება თვითონ ტაძარს, აქ უფრო გამახვილებული იყო ყურადღება სისადავეზე, ნუ არ ყოფილიყო რაღაც გარკვეული პომპეზურობა, იმიტომ რომ მაინც გარკვეულ урბანისტიკაში იყო ეს იქ განთავსებული და სიონი მოგეხსენება თვითონ ეს ძირითადი ტაძარი როგორი გამშვენებული არის და როგორი პროპორციებით არის, დიდი უნიკალური ტაძარი არის. ესეც ახლა ამ შემთხვევაში შედარებით უფრო მოკრძალებული, თავდაჭერილი ტაძარი არის და ამიტომაც შევარჩიეთ უფრო სამშენებლო მასალად იგივე ტრადიციული მასალა, რაც გამოიყენება ჩვენთან იგივე ამ ზონაშიც შეიძლება ასე დაერქვას, თუ გინებავთ ქარკახეთის ზონა. და სამშენებლო მასალად გამოყენებული არის ნიჩბისის ქვა, საპერანგეთ, ნიჩბისის ქვა და აგური, რომელიც თანხვედრილად არის ერთმანეთთან გაკეთებული, ასევე გამოყენებული არის ეს მასალა იგივე სატრაპეზოზეც და სამრეკლოზეც. ნუ შიდა მხარეს, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად რაც კეთდებოდა ტიპს როგორც ახასიათებს დარბაზული ტიპის ტაძრებს, ნუ საკურთხეველი არის, ერთი აფსიდი არის, სადაც არის იგივე სამკვეთლო მოწყობილი და კანკელით გამოყოფილი არის. საკურთხეველი ძირითად დარბაზს, ეს კანკელის ადგილობრივმა ბიჭებმა შეასრულეს ჩუქურთმაში, რომლებიც სხვათა შორის სიონზეც იღებდნენ მონაწილეობას, მუშაობდნენ, ძალიან კარგი ოსტატები და ძალიან კარგი ბიჭები. და შემდგომში მე გვიან უკვე ტაძრის დასრულების და კურთხევის შემდეგ უკვე მოხატვა დაიწყო და მოიხატა ტაძარი მთლიანად.
ესეც საკმაოდ მაღალ დონეზე და პროფესიონალების მიერ. დაახლოებით 2013-2014 წლებში მამამ კახაბერ ჭუმბურიძესთან ურთიერთობა მქონდა, ვიცნობდი მას. და აი მოგცალო საკურთხევა მე და ჩემ შვილს, რომ ეს კეთილად ნაშენი ეკლესია, რომელიც ბატონმა თამაზ გველუკაშვილმა თავისი ფინანსებით აშენა და კიდევ მრავალი ძალიან სასიკეთო საქმეები გააკეთა ქართული სამართლმადიდებლოსთვის განსადიდებლად მისა მადლობა ღმერთს. აი ესე იგი მოვედით ეს ეკლესია რა თქმა უნდა ძალიან გესიამოვნა თავისი კეთილი ნაშენობით და შევეცადეთ რომ ჩვენი გამოცდილება ჩაგვედო აქ მაქსიმალურად რა შეგვეძლო რა ჩვენი გამოცდილება. Ну, როგორც ყველა ეკლესია იხატება მთელი კანონიკური სიუჟეტებით, 13 ძირითადად ესე იგი 12 დღესასწაული, საღვთო დღესასწაული აუცილებლად, როგორც აუცილებელი პირობა, მერე თვითონ ეკლესიის სახელობითობის წარმოჩენა, კიდევ სხვა შემთხვევების სასწაულები იქნება თუ რაღაცა ესეთი განსაკუთრებული ეპიზოდების წარმოჩენაც, აი ესე კეთდება სიუჟეტი რა და გავაკეთეთ პროექტი მოიწონეს დაამტკიცა მამა კახაბერმა ხოთაშორის ძალიან ხშირად როცა მხატვრის მიმართ ნდობა არ არსებობს, მაშინ დამკვეთი და მომსახურე სამოდელო პირი ცდილობს რომ თავიდან აიცილოს ეს პასუხისმგებლობა და მხატვარს ეუბნება რომ პროექტი წადიდა საპატრიარქოს სამხატვრო საბჭო არსებობს ოფიციალურად ეგრე უნდა გაკეთდეს სამხატვრო საბჭოში უნდა კეთდებოდეს ყოველთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ჩვენ აქცილდა, იმიტომ რომ უკვე იცოდნენ ჩვენი შემოქმედების პოტენციალი, რაობა და ესე იგი აი ესეთი გზებითაც კეთდება რა მოხატვები. დავიწყეთ ჩვენ მოხატეთ და რა ვიცი, აი ვიმუშავეთ რაც შეგვეძლო. მაგის გარდა კანკელის მაშინ კანკელი აშენებული არ იყო და ძალიან კარგმა ახალგაზრდებმა, აქაურმა ახალგაზრდებმა გააკეთეს ქვის კანკელი და ქვის კანკელში ჩვენი ნაწარმოებები ჩაესვა მაცხოვრე და ღვთისმშობელი ლექსონს გააკეთა ჩემმა შვილმა მაცხვარი მე დავწერე. მაქვს მონაწილეობა მიღებული ამ ტაძრის განშენიერებაში. ეს ტაძარი დაიწყო 2010 წელს და სადღაც 2011-2012 წელში დასრულდა. ამ ტაძრის შენებლობაში და დაფინანსებაში მიიღო ბატონმა თამაზი დიდი მონაწილეობა, თამაზი გველუკაშვილმა. მამაო იყო კახაბერი, მამა კახაბერი იყო აქ მაშინ მოღვაწეობდა. და ბატონი მამუკა გიგნაძის არქიტექტურად შესრულდა ამ ტაძრის აშენება. ჩემთან ერთად მუშაობდნენ ჩემი მეგობრები, დავით დაღუნდარიძე, მამა გიორგი, ეხლა მამა გიორგი, ბუვაჩიძე, რომელმაც მივიღეთ მონაწილეობა ტიმპანის ქვების დაჩუქურთმებასა და კანკელის მოჩუქურთმებასა და მის მონტაჟში. ჩვენ შევასრულეთ და გავაკეთეთ 5-ფეხიანი ტრაპეზის მაგიდა, რომელიც არის სრულთლიანად თავის სადგამი ფეხებითა და მთლიანად ტრაპეზის მაგიდით, მთლიანად არის უჩუქურთმებში შესრულებული. ცოტა რთული იყო, მაგრამ ბატონი მამუკას ხელმძღვანელობით
ძალიან კარგად გავართვით თავი და ძალიან ლამაზი და კარგი დაგვჭა. ამ ტაძარზე მუშაობის პერიოდში მუშაობდით და სიონზე, რუსთავის სიონზე მუშაობდით, დაახლოებით 10 წელიწადი იქ ვიმუშავე და იმ ტაძართან ერთად მოხდა ამ ტაძრის დაჩუქურთმება, გალამაზება და ტრაპეზის მაგიდისა და კანკელის მონტაჟი და დაყენება. რავაშიც ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღო პადონმა თამაზი გველუკაშვილმა, მამუკა კიკნაძემ და შეგვიძლია რომ ნახოთ ნამუშევრები. მე მქონდა ბედნიერება რომ ამ ტაძრის გახსნაზე დავსწრებოდი, ყოფილიყავი მონაწილე ამ ტაძრის საზეიმო გახსნისა, ეს იყო 2011 წელს. და იმ დღიდან მოკლედ მე ჩემთვის აღმოჩენა იყო ეს ტაძარი, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი უსახური არქიტექტურაში როცა შემოდიხარ და არაფერს ელოდები, რაღაცა ოაზისივით იყო ეს ტაძარი და როცა პირველად ნახე ეს ტაძარი ძალიან გავოცდი და ძალიან მომეწონა და შემიყვარდა ერთი ნახვით. და რეალურად ეს ტაძარი დღემდე ასრულებს ამ ფუნქციას ოაზისისა, როგორც პირდაპირ ასევე გადატანითი მნიშვნელობით. ისე მოხდა რომ მოკლედ აი მშენებლობაში მე არ ვიყავი ჩართული, მანამდე სხვაგან ვსახურობდი, მაგრამ მე გავიგეთ რომ ამხელა შრომა ჩაუდიათ აქ ადგილობრივ მოსახლეობას. მამა კახაბერი რომელიც ჩაუდგა სათავეში და ბატონ თამაზი რომელმაც ესე იგი ყველა ღონე იხმარა და ეს ტაძარი მიიყვანეს იმ კონდიციამდე რომ ესეთ ლამაზი ძვირფასი ყოფილიყო და მე უკვე 2015 წელს 4 წლის მერე გახსნიდან ესე მოხდა რომ მაშინდელმა მიტროპოლიტმა რუსთავისა მეუფე იოანემ გადმომიყვანა ხალხი მისი ლოცვა კურთხევით ამ ტაძრის წინამძღვარი და იმის მერე უკვე 10 წელია მსახურობ წინამძღვრად და როგორც წერხომ თქვი ესე იგი ეს ფუნქცია მთავარი სრულდება და აი ამ უბნის და მარტო ამ უბნისთვის ეს არის რაღაცნაირი იმედის სიხარულის თავშეყრის ადგილი და უკვე რამდენი 10 წელია ყოველ შაბათ კვირას და ნუ სხვა დღესასწაულებზე ხშირად ვიკრიბებით ერთად და დამეთანხმება ძალიან მრავალი ახლა რომ ბევრისთვის ყოფილა დიდი ნუგეში ეს ტაძარი. იმიტომ რომ რეალურად ტაძარი ემსახურება ყველაზე მთავარს ადამიანის განხრთობას და ჩვენ ყველანი ერთად ვცდილობთ ღვთისკენ სვლას და ერთმანეთს ვეხმარებით. ამ ხნის განმავლობაში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა, ძალიან ბევრი ადამიანს დაეხმარა ეს ტაძარი, ძალიან ბევრი ადამიანი დაფრთიან და პატარები იყვნენ და ახლა უკვე დიდები არიან, ზოგი ისე ვეღარ დადის, ზოგი პირიქით უკვე შვილებით მოდის და მოკლედ რაღაცნაირად სულიერი და კულტურული რაღაცა თავშეყრის ადგილად იქცა ეს ტაძარი. ძვირფასია თითოეული მათგანი, რომ და მათთან ერთად ლოცვა ძალიან სასიხარულოდ ჩემთვის. რაც შეეხება ტაძარს კიდე, ამ ტაძრის წეღან ოაზისი ვახსენე, გარეგნულადაც ძალიან ლამაზია, გამწვანებული, გალამაზებული, აშენებული, მაგრამ განსაკუთრებით მინდა რომ ხაზი გაუსვა იმ ხატრობას, რომელიც გამორჩეულია, მე ვიტყოდი ერთ-ერთი გამორჩეული ხატწერების მიერ შესრულებული, ისინი არიან მამაშვილი გურამ და ალექსო მღებრიშვილები, რომლებიც ეს უკვე
ეს დიდი ხანია რაც დაწერეს, მაგრამ მაინც იმის მერე უფრო მეტად კიდე უფრო მეტი ბევრი რამ შექმნეს, შეიძლება გაცილებით ლამაზით, შეიძლება გაცილებით დიდებულით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ესეც ძალიან დიდებული ფრესკებია და არ ამიტომ რომ ჩემი ტაძარია და მომწონს, არამედ ნებისმიერი სტუმარი ვინც მოვა, როგორც ჩვენი ქართველია, არაქართველი სტუმრებიც რომ მოდიან, ყველანი ერთმანეთს აღნიშნავენ ხოლმე, რომ საოცარი ხაწერაა და ძალიან ალამაზებს და მყუდროს ქმნის ამ გარემოს. გვიხარია ძალიან აღსახურება და კიდევ ერთხელ მინდა ყველა იმ ადამიანს, ვისაც გაუჩნდა ეს იდეა, ვინც ხორცი შეასხა, წერან ჩამოთვალი პირიც მათი ნაწილი, ყველას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და ღმერთი შეწიოს ყველა იმ ადამიანს, ვინც დღემდე გვერდში უდგას ტაძარსაც, ეკლესიასაც და ადამიანსაც. ძველი რუსთავის პარკს ერთი პატარა ნიში ამშვენებს, რომელიც მარტო შენობა არ გახლავთ. ეს მოსახლეობის იმედია, სანუგეშო და სალოცავი, ზოგისთვის სასწაულმოქმედი, ზოგისთვის გზაგასაყარი. ეს გველუკაშვილის ერთ-ერთი საჩუქარია ჩვენი ქალაქისთვისო. ეს ადამიანი უანგაროდ გვემსახურება, უანგაროდ უყვარვართ და უანგაროდ ფარველობსო. როდესაც ჩემს რესპონდენტს ვინაობა ვკითხე, ასე მიპასუხა, ჩემი სახელი და გვარი რად გინდა, მთელი რუსთავი ასე აფასებს ბატონ თამასო. ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძრის ეზოში კელი აუშენა და კეთილ მოუწყო წინამძღვარს და მღვდელმთავრებს, რომელიც ბავშვთა საკვირაო შეკრების და სადღესასწაულო დღეებში მოსასვენებელ სახლად იქცა. ეს არის ის კელია, რომელიც 2016 წელს მშენებლობა დაიწყო, აშენდა სულ რაღაც წელიწად ნახევარში, რომელიც რა თქმა უნდა მეუღლე ივანეს დახმარებით მოხერხდა, რომელმაც კულტურის სამინისტროში ანკელის მშენებლობისთვის საბუთები მოიწია და საქმიანობა დაშვებული იქნა და რა თქმა უნდა თუ არა თამაზ გელუკაშვილი ფინანსური დახმარება მისი ანკელიას მშენებლობა ნამდვილად ნაკლებად წარმოუდგენლად მიმაშინა და მიმაშინა მაშინაც და ზოგადად აქ რასაც ჩვენ ახლა საქმიანობთ პირველ რიგში ის არის რომ პატარა ბავშვებს ძველ ქართულად წერა-კითხვას ვასწავლეთ, ისტორიულ ფაქტებზე ფილმებს ვაჩვენებთ, რაღაც შემეცნებითი განათლების კუთხით უამრავ რაღაც მასალას ვაწვდით, შეძლებს დაგვარად რაც შეგვიძლია. ხშირად ისტორიის ცოდნე, ღვთისმეტყველების ცოდნე, ლექტორები ყავს და ზოგადად ყოველ კვირას საათი ნახევარი 2 საათი ლექციებს ვატარებ და აი ამ ყველაფრის დანიშნულების ყველაფრის მიზანი ზოგადად ისაა, რომ ქრისტიანობა გაირბევოს და ზოგადად მართლმადიდებლობა ეფოს წარმოწეულდეს წინაპლანზე და ეს არის ჩვენი მოთხოვნილება და ჩვენი საქმიანობის ზოგადად წყარო. და მადლობა ყველა ამ ადამიანს, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ კელიის აღშენებობაში, რამე თუ საშუალება იმისა ნამდვილად არ იქნებოდა, რომ ამ პატარა ბავშვებს წერა-კითხვა ესწავლა და განათლების რაღაც კუთხით განათლება მიიღოს, სულ მცირედი მაინც იმ ქრისტიანულ საწყისებზეა საუბარი, რომელიც აუცილებლად საჭიროა პრეზიდენტ ეკლესიის წინაშე.
გარდა ქალაქ რუსთავისა, თამაზ გველუკაშვილმა ტაძარი სოფელ ბეჯინის მოსახლეობას აუშენა. იქაც წმინდა გიორგი დაუყენა მფარველად. სოფელი ბეჯინი მისი წარმოშობა და წინაპრების დამსაყუდელია. მისი მშობლიური სოფელი, სადაც ბევრი სიკეთე აკავშირებს. სიკეთის კეთება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იყოს ცუდი. მაგრამ არის სიკეთის კეთება, როგორ აკეთებ ამას. ეს არის ყველაზე რთული საქმე. ადამიანს გონია, რომ აკეთებს სიკეთეს და უბრალოდ გამოსდის ვაჭრობა. ანუ აკეთებს სიკეთეს, რომ მიიღოს სარგებელი. თუმცა საბოლოო ჯამში ადამიანი, ვინც აკეთებს ღვთისგურისთვის სიკეთეს, სარგებელი აქვს. ეს არის მისი სულის სარგებელი. მაგალითები ამის ბევრია მთელს ისტორიაში ქველმოქმედებისა და რო არ ჩამოთვალოთ წინა საუკუნეების, რომელთა მეშვეობითაც აი სიკეთების, მკეთებლების წყალობით მოვიდა ბევრი ჩვენი ეკლესიები, ავიღოთ ახლა თქვენ მონასტერში იმყოფებით, ბეჯინის მონასტერში, ამაღლების კომპლექსი, ეს დიდი კომპლექსია მე-7 საუკუნიდან და აქ ბევრს მიუღია მონაწილეობა ამის აღშენებლობაში და კეთილმოწყობაში. და თანამედროვე დროს აქ ახლა რადგანაც ამ ისტორიას მიყვებით, რომელიც ეხება არა მარტო ვეჯინს, არამედ სხვა ქალაქებშიც, მე შემილი აქვს თავისუფლად ვილაპარაკო და ვთქვა, რომ ქველმოქმედი ესეთი კარგი გაგებით, სრული გაგებით, რომელიც არ ითხოვს არავითარ დაფასებას, ან კიდე რამე აღნიშნოს, ეს არის თამაზი გველუკაშვილი. ამ სოფლიდან ეს კაცი, რომელიც საკმაოდ უბრალო ადამიანი არის, სწორედ თავისი მოღვაწეობით, რა თქმა უნდა, მორწმუნე ადამიანი და სწორედ ყველაფერს რასაც აკეთებს, რაც მე მინახავს და რაც ბეჯინზე გვიგრძნია ჩვენ მონასტერზე, დედათა მონასტერი, მამათა მონასტერი, ეს ყველაფერი მას გაუკეთებია ისე, ერთი სიტყვით ვთქვა, ჩუმად და აბსოლუტურად არა შეწუხებით. და ეს არის აღსანიშნავი, იმიტომ რომ ბევრს უჭირს ამის გაკეთება სწორედ აი ამ ფორმით. ეხლა ჩვენ უკვე აქ 20 წელია დაკვირვებული, თითქმის 20 წელია გახდება მალე, რაც დედათა მონასტერი აქ აშენდა ეს კელიები, აქ არაფერი არ იყო და ამ მშენებლობაშიც დაწყებული გალავნიდა და კეთილმოწყობაში კელიების თამაზის დიდი წვლილი აქვს მიღებული. და მე რა თქმა უნდა ჩვენი აქ ცხოვრების შეწევნაც მისი დახმარებით იყო. მათ შორის თუნდაც პროდუქტებით და რაც კი რა ქონა შესაძლებლობა ადამიანს ეს გვეხმარებოდა და აქედან გამომდინარე ჩვენც ვეხმარებოდით მე სოფელში გაჭირვებულებს, იმიტომ რომ მონასტერში მოდიოდნენ რაღაც სათხოვნად და აქედან ვრცელდებოდა სწორედ მისი ქველმოქმედება ასევე სოფელზე. გარდა იმისა, რაც ცალკეც გაუკეთებია სოფლისთვის და ეს ნებისმიერს რო კითხოთ სოფელში თქვენ ამას დაგიდასტურებთ და დაწყებული წყლიდან აი წყლის სათავის გაკეთება სწორედ სხვათა შორის ამ წყლის სათავის კეთებისას გავიცან, იმიტომ რომ მე მთხოვეს რომ ჩავსულიყავი ხევში, მე ნახა დამელოცა ეს საქმიანობა, ესე თქვა, კურთხევა მიმეცა და მაშინ გავიცანი რომ თურმე ეს კაცი აკეთებს და მან გამოთქვა სურვილი რომ თვითონ აეშენებინა ეს ეკლესიაც მეტოქიონი მონასტრის, რომელიც არის სოფელში მრევლისთვის, წმინდა გიორგის და აქედან წავიდა ჩვენი ურთიერთობა და მე უკვე რაც გავიცანეთ მისი ოჯახი, ეს თელი ოჯახი ესეთი ადამიანები არიან და ამ ხრივ აი სუბუქად გრძნობ მასთან ერთად, როცა გააქვს ურთიერთობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღმერთმა დაალოცოს მისი ოჯახი და თვითონ თამაზის მიცეს ძალა, რომ ამ შემართებით იყოს სული საცხონებლად თავისი და სხვების შესაძენდელად.
ეკლესია აძლიერებს და ამთლიანებს ერს. როგორი მოწყალია უფალი ჩვენი, რადგან მან შეიცნო ტკივილი ჩვენი და გვაჩუქა ადამიანი.